მე ვარ გიორგი ჩაჩუა, სავალდებულო დაზღვევის ცენტრის გენერალური დირექტორი. ჩვენი კომპანია უკვე ბაზარზე ოპერირებს მესამე წელია, რომელიც უზრუნველყოფს უცხო სატრანსპორტო საშუალებებისთვის მესამე პირის პასუხისმგებლობის დაძლევის პოლისების რეგისტრირებას და შესაბამისი ზარალების ადმინისტრირებას. სავალდებულო დაზღვევის ცენტრის შექმნის დროს ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი იყო ისეთი გადაწყვეტა მიგვიღო, რომელიც ბიზნეს უწყვეტობის ნაცვლში იქნებოდა მაქსიმალურად დაზღვეული. შესაბამისად, ბევრი სხვადასხვა კოლების შედეგად, მათ შორის ჩვენი პარტნიორებთან ურთიერთობის შედეგად, გადაწყდა CISCO-ს ქსელის აპარატურის დაყენება. ამჟამად სარგებლობთ CISCO-ს სხვადასხვა პროდუქტებით, ესენია სვიჩები, ფაირვოლები, უკაბელო არხების მოწყობილობები. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ შემთხვევაში არის ის, რომ ყველა წყაროსთან მისთანაც ურთიერთობა გვაქვს, ეს არის სათაოფისო ფილიალები, გარე კომპანიები თუ სხვადასხვა მესამე პირის ორგანიზაციები. ჩვენი ბიზნეს პროცესის უწყვეტობა მიმდინარეობს CISCO-ს ამ ქსელების მეშვეობით, რაც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ კრიზისის ფონზეც ჰქონდა VPN დაშიფრული არხების საშუალება და მანამდე სარგებლობდით, შესაბამისად ძალიან მარტივი იყო ჩვენთვის სათაოფისის მაგალითად ერთ დღეში remote ნაწილზე გადასვლა, რაც უზრუნველყოფილია ზუსტად CISCO-ს ქსელების წყალობით. და ამ პერიოდის განმავლობაში არ ყოფილა არანაირი ჩავარდნა, გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ გადაწყვეტის დროსაც შეირჩა ისეთი მექანიზმი, რომ ყოფილიყო ყველაფერი დუბლირებული და რაიმე პრობლემის წარმოშობის შემთხვევაში ავტომატური გადართვა მომხდარიყო. CISCO-ს განსაკუთრებით უსაფრთხოებასთან ერთად გააჩნია კარგი გადაწყვეტები გარე პირებთან ურთიერთობის შემთხვევაში და გვაქვს სენსიტიური დატის გაცვლის საჭიროება ყოველ მილიწამებში, ესე ვთქვათ. შესაბამისად, ის რომ ეს ყველაფერი ესე მარტივად მიმდინარეობს და ქსელს არანაირი ჩავარდნა არ ჰქონია, ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რაც აბსოლუტურად ყველა ჩვენ საოპერაციო პროცესს ამარტივებს და არ საჭიროებს დამატებით IT კონკრეტული ადამიანების ჩართულობას და დატა სენტრში ვთქვათ მისვლას აუცილებლობის შემთხვევაში და ეს ყველაფერი ხდება წამებში.